ბავშვობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები პრინციპში აი ამ ბლოკით უკვე დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა ძმები ნუცუბი ძეები რომლებიც გვესტუმნენ ოთო და გიორგი მივესალმები ჩვენ სტუმრებს მოგესალმებით მოგესალმებით და დიდი მადლობა პირველ რიგში ესე იგი ჩვენთან მობრძანებისთვის როგორ განწყობაზე ხართ მითხარით აბა მშვენიერ განწყობაზე ვართ. მოგესალმებით, მივესალმებით სრულიად საქართველოს და მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს. დიდი მადლობა, მეც გილოცავთ, მადლობა. როგორი იყო თქვენთვის ბიჭებობა, მითხარით, 2019 წელი, როგორ შეაფასებდით გასულ 2019 წელს, ფაქტობრივად უკვე ვაცილებთ ერთად. და შემდეგ უკვე იმაზე თუ როგორ და სადაპირებს შეხვდით ახალ წელს. 2019 წელი ჩვენთვის კარგი წელი იყო. Რო ვთქვათ, ბევრი სიმღერები არ ჩაგვიწერია, მაგრამ რატომღაც ემთხვევა ხოლმე, რომ სიმღერებს წერთ წლის ბოლოს ზამთარში. ხო, რატო? აი, რატო ხდება ეს? რაღაცნაირად ეს ემთხვევა. სხვათაშორის, რომ მოვდიოდით არ დაიდარდო სეზონში, მოამზადეთ ეს სიმღერა, რაც ლაივში უნდა შემოგთავაზოთ და ამასთან ერთად კიდევ ერთი მელოდია შეიქმნა, რომელსაც აუცილებლად ჩავწერთ და აუცილებლად რადიო არ დაიდერდო შევატრიალებ. ძალიან კარგი. ანუ ესე იგი, ფაქტიურად ახალი სიმღერა, როგორც მე მივხვდი, შეიქმნა არ დაიდერდო არ დაიდერდო სეზონში. სეზონში შენობაში, ნუ ესე შეიძლება ითქვას, ხო, ხა სანამ. ხო, კი, აბა აქ იქნება ხოლმე სიმღერები, აი მე პირადად აქვმნი ხოლმე მელოდიებს. გასაგებია და რაზია სიმღერა, ტექსტიც შეიქმნა, მუსიკა ძალიან. ტექსტი არა, მუსიკა. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება, ანუ ჯერ მუსიკა იქნება თუ როგორ? ძირითადად მელოდია იქნება, ჯერ ამ მელოდიას შევინახავთ ხოლმე და დროთა განმავლობაში მე ტექსტიც მოდის, მუზაც მოდის და მელოდიაც იხვეწება. გასაგებია, თქვენ ტყუპები არ ხართ, ხო? ტყუპები არ ვართ, 3 წელიან ძალიან. აა, 3 წელი? გვეუბნებიან, მაგრამ 3 წელი. ესე იგი, ოთო და გიორგი, ხო? რომ მიმახსოვრებ ერთი 10 წუთია. ოთო, გიორგი. გასაგებია. და ძირითადად ანუ ოთო ეკუთვნის ხოლმე მუსიკა თუ როგორ ხდება? სოლო სასრულებს ხოლმე ოთო. აი, სიმღერის შექმნის დროს ხო, რაღაცნაირად ვიყოფთ ხოლმე, ხან ოთოსია მუსიკა, ჩემი ტექსტი, ხან ორივე ოზა, რომელსაც ხან ორივე. ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ორივეს გაქვთ ნიჭი იმისა, რომ შექმნათ სიმღერა და შექმნათ ლექსი, ხო, მასია? კი. აჰა, კარგი, საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გვაქვს უკვე, თქვა, შექმნილი? მე ექვსი სიმღერაა ეს. ესე იგი, ახსარებამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურა. და თქვენ პირადად რომელ სიმღერას გამოარჩევთ თქვენი რეპერტუარი და რომელიც ყველაზე მეტად უყვარს თქვენს სმენელს, იმიტომ რომ მე პირადად რატომღაც აი თქვენთან ასოცირდება მაინც ახსარება, იმიტომ რომ აი მსგავსი პოპულარულობა, ხო, არც ეს სიმღერაზე არ ყოფილა ხა ისეთი რეალურად რომ ვისაუბროთ და თუნდაც ჩვენი ეთერიდან გამომდინარე თქვა მოთხოვნა დღემდე არის ახსარებაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ თავიდან ვე თქვა ქონდა წარმოდგენილი ის რომ ასეთ პოპულარულობას მოგიტანდათ ეს სიმღერა თუ როგორ ხდება? არა, ეგ წარმოდგენილი არ ქონდა. სხვათაშორის ახსარებაც ზამთარში დაპრემიერდა, დაახლოებით მე მგონი დეკემბერი იყო. და დღემდე ახსარება ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერა. ხო, ანუ კონცერტებზეც სადაც იღებთ მონაწილეობას, ძირითადად მაინც აქცენტი უფრო ამ სიმღერაზეა. რომ ახსარებას მაინც უმღერით, კი. დრო მოვიდა იმისა, რომ მოვისმინოთ ახლა ახალი სიმღერა, რომელსაც ფაქტურად დასრულდება დღევანდელი ჩემი გადაცემა, სიმღერას ახალწოდებით გულის თქმა, ოცო და გიორგი ნუცუბიძეები. როგორ ისტორია აქვს ამ სიმღერას და რომელ სტუდიაში დამზადდა? ჩვენი სიმღერა დამზადდა ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში. მუსიკა ეკუთვნის ჩემს მას ოთო ნუცუბიძეს. ტექსტი მეკუთვნის მე, გიორგის. და დაახლოებით, ანუ ეხლა ხანს არ ჩაწერილა რამოდენიმე თვის. დაახლოებით ერთი თვის წინ ჩაიწერა ეს სიმღერა. და იქნებ გვახსოვს სად შეიქმნა სიმღერა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, არ დაიდარდოს, ანუ შენობის ეზოში დაიწერა ეხლა ახალი სიმღერა და ამ სიმღერები ძირითადად რაღაც უცნაურად იქმნება. ეს სიმღერა, ამ სიმღერის ჩაწერის გეგმა საერთოდ არ ქონდა. ზაზა სტუდიაში მივედით, საერთოდ სხვა სიმღერა უნდა ჩაგვეწერა. ხო. და რომ მივედით უცბად
ფანდურზე შესულდა ეს სიმღერა, ოღონდ მელოდია და გადავწყვიტეთ, რომ ის ცოტა ხნით გადაგვედო გვერდზე და ჩაგვეწერა ეს სიმღერა. მე ზადასთან გავაკეთეთ მელოდია, არანჟი გავაკეთეთ და ხა წავედით უკვე დავფრუნდით სახლში ტექსტის შესაქმნელად. გასაგებია. რაღაც უცნაურად შეიქმნა ეს სიმღერა და მე მგონი, რომ ხალხი შეიყვარებს. სიყვარულს და მოწონებას დაიმსახურებს. ანუ მუსიკა ნუცუბიძეს ეკუთვნის, ტექსტი გიორგი ნუცუბიძეს, არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილს და ზე სტუდიოში, ანუ ზაზა გოჩიტაშვილთან დამზადდა ეს სიმღერა.